ცისარტყელას აქციები გრძელდება. ძალიან დიდი მადლობა ამ აქციისთვის საქველმოქმედო ფონდ შირაქს, მის დამფუძნებელს ბატონ ნიკოლოზ ბენიანიძეს. მან არც კი უფიქრია ისე ჩვენს თხოვნაზე დადებითი პასუხი გაგვცა და შეიძინა 25 ცალი ჟურნალი ცისარტყელა, რომელიც წავა ზემო ქედის პირველ საჯარო სკოლაში. რატომ ავარჩიეთ ზემო ქედი? იმიტომ რომ ზემო ქედის მოსწავლე გიორგი ქენქაძე არის ჩვენი ახალი შანსის გამარჯვებული. გარდა ამისა, როგორც გახსოვთ, ჩვენ გიორგის ბროშურას დაუბეჭდეთ მის გამარჯვებულ მოთხრობაზე და შევქმნით აუდიო ვიდეო ზღაპარი მულტიპლიკაციის სახით. გარდა ამისა, გიორგიმ მონაწილეობა მიიღო კონკურსში, თუმცა კონკურს გარეშე გადმოგვიგზავნა მოთხრობა, რომელ მოთხრობაზეც ჩვენმა რეჟისორმა და სცენარისტმა გადაწყვიტეს, რომ დადგან სპექტაკლი და გაკეთდეს მინი საბავშვო ფილმი. აი სწორედ ამიტომ ავარჩიეთ ზემო ქედის პირველი საჯარო სკოლა და ბატონ ნიკოლოზ ბენიანიძის და საქველმოქმედო ფონდ შირაქის დახმარებით აი ეს ჟურნალები მიემართება უკვე ზემო ქედისკენ და აქცია გაიღიმეს ფარგლებში. ბატონ ნიკოლოზის მიერ შეძენილ ჟურნალებს ჩვენ დავამატეთ ორცხობილები და აი ესეთი ღიმილის სმაილიკები და ამითი ჩვენი აქცია რაიონებშიც გავა და მივალთ ყველგან. რადგან გავავრცელოთ პოზიტივი, გავავრცელოთ ღიმილი და შევქმნათ ის იასამნისფერი პლანეტა, სადაც არ იქნება შური, ბოღმა, ბოროტება და სიკეთე. ყოველთვის ძლევს ბოროტებას, სინათლე კი სიბნელეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ, ჟურნალ ცისარტყელას სახელით და აქცია გაიღიმეს სახელით თქვენ და საქველმოქმედო ფონდ შირაქს. ფიქრობ, მომავალშიც ვითანამშრომლებთ და ძალიან ბევრ კარგ საქმეებს გავაკეთებთ ბავშვებისთვის. და აქვე მინდა კიდევ ერთხელ ვამცნო ჩვენს პატარა მკითხველს და მაყურებელს, რომ სულ მალე დასრულდება კონკურსი ცხოვრება მავთულ ხვართებთან. გადმოგვიგზავნეთ თქვენი ლექსები, მოთხრობები, ჩანახატები, ნახატები ამ თემაზე მიიღეთ მონაწილეობა. თქვენ უამრავი პრიზი გელით, უამრავი ჯილდო გელით და რაც მთავარია პირველ მეორე ადგილებზე გასულ კონკურსანტებს საპრიზო ფონდად ფულადი ჯილდოებიც ექნებათ. რისთვისაც დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც უკვე გვერდით დაგვიდგა და კიდევ შემოგვიერთდება. მაშასე ჟურნალი ცისარტყელა უკვე მიდის ზემო ქედის პირველ საჯარო სკოლაში და პირადად ჩემი სახელით დირექტორს დავით სეთურს ვუგზავნი მადლობის წერილს იმისთვის, რომ გიორგისნაირი მოსწავლე აღზარდა და მე პირადად ღრმად მწამს, რომ პიროვნების ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სკოლას, მასწავლებელს. მადლობა ზემო ქედის პირველ საჯარო სკოლას გიორგისთვის, მადლობა მის დედიკოს ნათია ქენქაძეს ასეთი კარგი შვილის გაზრდისთვის, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ ძალიან კარგი მოქალაქე იქნება, როცა გაიზრდება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკო თქვენ და საქველმოქმედო ფონდ შირაქს.